ჩინეთში გადავინაცვლოთ 4 წლის წინ ქართულმა ოცნებამ იქ მასშტაბური რეაბილიტაციის დაწყების შესახებ განაცხადა, რაზეც ჯამში 17 მილიონი ლარი უნდა დახარჯულიყო. Შედეგად კი მეორე სიცოცხლე უნდა დაეწყო ისტორიულ შენობებს, მაგალითად დუშეთის სასამართლოს, სადაც თავის დროზე ილია ჭავჭავაძე მსახურობდა, სახლს, სადაც ილია ცხოვრობდა და კიდევ ათობით სხვა ნაგებობას. Тушетი კი ტურისტული მიზიდულობის ახალი ცენტრი უნდა გამხდარიყო, თუმცა ეს ყველაფერი გაგიკვირდებათ და დაპირებათ დარჩა. 4 წლისა და ბიუჯეტიდან დახარჯული რამდენიმე მილიონის შემდეგ ეს ისტორიული შენობები ისევ თვალსა და ხელს შუა ინგრევა. Реабилитация კი ისეთი ნელი ტემპით მიდის, რომ ვიდრე ბოლოში გავა, შესაძლოა აღსადგენი აღარც არაფერი დარჩეს. Моклет Тушец, როგორც ბევრ სხვა რეგიონს, მხოლოდ დაპირება და სავარაუდო კორუფციის კიდევ ერთი მაგალითი შერჩა. Ეს იმ კაცის ნასახლარია, ყოველი მეორე კი არა, საქართველოში უკლებლივ ყველა პოლიტიკოსი საკუთარ თავს მისი გზის გამგრძელებლად რომ მიიჩნევს. სამწუხაროა, მაგრამ დადასტურებული ფაქტია, რომ ნამდვილი ერისმამის სახელის გამოყენება მაშინაც კი მძლავრი პიარ სვლა, როცა უხვი დაპირების გამცემ პოლიტიკოსებს რეალურად სულაც არანაღლებთ იმ ისტორიულ კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების საკითხი, რომელიც ილია ჭავჭავაძის სახელსა და მის მოღვაწეობას უკავშირდება. Тушетის ცენტრში ისტორიული ნაწილის რეაბილიტაცია იწყება, პროექტი, რომელსაც მსოფლიო ბანკი 4.6 მილიონი ლარით აფინანსებს 40 სახლის განახლებას ითვალისწინებს. სხვადასხვა თუშეთი ევროპის იმ 6 ქალაქ შორისაა, სადაც ევროკავშირის და ევროსაბჭოს ერთობლივი პროექტი კომოსი ხორციელდება. გეგმის მიხედვით უძველესი ქალაქი მე-18 და მე-19 საუკუნეებში აგებულ ისტორიულ ძეგლებს, საცხოვრებელ სახლებსა და ნაგებობებს პირვანდელი სახით დაიბრუნებს. ამ ნაგებობებს შორის 24 ძეგლია, მათ შორისაა ილია ჭავჭავაძისა და აპრილოვების სახლებიც. 1864-1873 წლებში ამ სახლში ილია ჭავჭავაძე ცხოვრობდა. მალე შენობა სწორედ იმ სახეს დაებრუნებს, როგორიც მისი ცხოვრების დროს იყო. სახლი ერთ-ერთია იმ 96 ისტორიულ ძეგლს შორის, რომელსაც ახალ სიცოცხლეს მიანიჭებენ. მეტის მეტად ძველი, აი საშიშია, რო წვიმს, აი გუბეები, აი დარიკო ბიზიკაშვილი ამ სახლში 25 წელია ცხოვრობს. ამბობს, რომ სახლი ნგრევის პირასაა. მასშტაბური სარემონტო სამუშაოები არასდროს ჩატარებულა, ამიტომ საცხოვრებელი, რომელსაც კულტურული ძეგლის სტატუსი აქვს, ამორტიზებულია და წვიმის დროს იტბორება. დუშეთში თეატრის ქუჩაზე მდებარე ამ სახლში სასამართლოში მუშაობის პერიოდში ილია ჭავჭავაძე ცხოვრობდა. ეს ერთ-ერთია იმ 40 სახლს შორის, რომელსაც სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდება. ეს ილია ჭავჭავაძის საცხოვრებელი სახლია, ძლიერ ავარიული არაა, თუმცა ნაგებობას იანი მინაშენები ამახინჯებს. სახლი, რომელშიც ილია ჭავჭავაძე 10 წელი ცხოვრობდა, სარეაბილიტაციო ნაგებობების რესტავრაციის პირველ ეტაპზე მოხდა. კრიშაში ხალხს, ვინც აქ მეორეზე ცხოვრობს, დიდი ცელოფნები აქვს, ნაყიდი და გაფენილია კრიშაში მაღლა, რომ ოთახებში არ ჩამოვიდეს. ეს რეპორტაჟები 3, 4 და ზოგ შემთხვევაში 5 წლის წინანდელია. სამთავრობო მედია საშუალებები აქტიურად აშუქებდნენ დუშეთის ისტორიის ორი უბნის რეაბილიტაციის პროექტის არამხოლოდ დაწყებას, არამედ მიმდინარეობასაც. მუნიციპალური განვითარების ფონდი თუშეთში ისტორიული სახლების, ქუჩების და შენობა ნაგებობების რეაბილიტაციას იწყებს. დეტალებზე ფონდის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი შენგელია გვესაუბრება. გიორგი, დიდი მადლობა, რომ მოგზანდით ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით. და აღნიშნო, რომ ორი თვეა ეთერში გავედით და უკვე მეორედ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რაღაც ძალიან დიდი სტრაფი ტემპებით მიიწევთ წინ. გუშინ ასევე განახლებული მზიურის პროექტზეც ვისაუბრეთ, რომელსაც თქვენი ფონდი ახორციელებს. ეხლა კი გადავიდეთ დუშეთზე. კონკრეტულად რომელი შენობა ნაგებობების რეაბილიტაცია არის დაგეგმილი და რამდენადაც მე ვიცი, ერთ-ერთი განსაკუთრებული ისტორიული ღირებულება გააჩნია, რადგან ილია ჭავჭავაძის სახლია. კი ბატონო, ნამდვილად სწორი ინფორმაცია გაქვთ. მადლობა მოწვევისთვის. თქვენ აქტიურად ადევნეთ ჩვენი ფონდის მოღვაწეობას და ეს ძალიან მახარებს, ესე იგი ღირებულს ვქნით. ნამდვილად. და ეს დამატებითი სტიმულია კიდევ უფრო სტრაფი ტემპით რო ვიაროთ და მეტი. უფრო ხშირად შეგაწუხოთ. კარგი საქმეები ვაკეთოთ. მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელი გადაცემაში სტუმრად 2018 წლის 14 ნოემბერს იმყოფებოდა. იმ დროისთვის ტენდერიც გამოცხადებული იყო და გამარჯვებულიც გამოვლენილი. ამიტომ დაპირებები უხვად და თამამად გაიცემოდა. ეს არის მე-19 საუკუნის სახლები, რის რეაბილიტაციასაც ახლა ვაკეთებთ. უნიკალური არქიტექტურის მატარებელი, სწორი ბრძანდებით მათ შორის ილია ჭავჭავაძე იქ მოღვაწეობდა როგორც მოსამართლე, მომრიგებელი მოსამართლე. მათ შორის ამ პროექტის ფარგლებში დაგეგმილია იმ სახლის რეკონსტრუქცია, რეაბილიტაციაც.
იგივე მეორდებოდა 2019 წელშიც, როცა ზაფხულში დუშეთს აღმასრულებელი ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირიდა მისი სუიტა სტუმრობდა. Премьер-министрმა დუშეთის ისტორიული უბნის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. Სახლებს, რომლებსაც რესტავრაცია უტარდებათ, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვთ. ასევე ტარდება ინფრასტრუქტურული სამუშაოები, კეთდება სოფლებამდე მისასვლელი გზებიც. სამუშაოები 2020 წელს დასრულდება. პრემიერთან ერთად იმყოფებიან მაიაც კიტიშვილი, სოზარ სუბარი და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილი. 2020 წლის ივნის დავასრულებთ სარეაბილიტაციო სამუშაოებს და მოსახლეობას ვპირდები, რომ ეს ადგილი იქნება ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილი. საქართველოში ამ რეგიონს აქვს უნიკალური ტურისტული პოტენციალი, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული პროექტების განხორციელება, რაც შეიძლება მოკლე ვადებში, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ მიიღოს მეტი ეკონომიკური სარგებელი. ჩვენ მსოფლიო ბანკი გვეხმარება ამ პროექტების რეალიზაციაში. Тушетис историული უბნის რეაბილიტაციის საკითხი აქტუალური იყო ოდნავ მოგვიანებითაც, როცა მიმდინარე სამუშაოები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა, ვიცე-პრემიერმა მაიაც კიტიშვილმა მოინახულა. ყველა ის აღმოჩენა უკვე, რომელიც არის გაკეთებული ამ რეაბილიტაციის პროცესში, უკვე გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ეს ცენტრი კიდევ უკეთესი იქნება, ვიდრე ის, რაც გვაქვს დაგეგმილი საპროექტო დოკუმენტაციით. დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული პროექტი ძალიან წარმატებული იქნება, როგორც ინფრასტრუქტურული კუთხით, ამავე დროს მოსახლეობისთვის იქნება დამატებითი შემოსავლის წყარო, შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები და ზოგადად ეს ტრადიციულად ისტორიული ადგილი დაიბრუნებს ტურისტულ რუკაზე თავის ღირსეულ ადგილს. მუნიციპალური განვითარების ფონდის გენერალური დირექტორით დაწყებული, ინფრასტრუქტურის მინისტრით გაგრძელებული და პრემიერ-მინისტრით დასრულებული ყველა ის ჩინოვნიკი, ვინც გულზე მჯიღის ცემით გასცემდა დაპირებას, დღეს პოლიტიკურ მიუსავლეთშია გადაბარგებული. Им историული შენობის აღსადგენად კი, რომელშიც ილია ჭავჭავაძე თითქმის 10 წელი ცხოვრობდა, ქვა ქვაზე არ დადებულა. ამ სახლის რეაბილიტაციისთვის ორი ფაზა იყო გათვალისწინებული, პირველი და მესამე ფაზა. პირველი ფაზის შემთხვევაში ამ სახლის რეაბილიტაციისთვის იყო გამოყოფილი 150000 ლარამდე, ცოტა მეტი, ხოლო მესამე ფაზისთვის გაკუთვნილი იყო 380000 ლარზე მეტი. პირველი ფაზა ჩავარდა, იმიტომ რომ გაწყვიტეს კონტრაქტი კონტრაქტორთან, ხოლო მეორე ფაზა, მესამე ფაზა, რომელიც იყო გათვალისწინებული ამ სახლის რეაბილიტაციისთვის, დაიწყო 2021 წელს. იმის მერე დაახლოებით 1 წელია გასული, მაგრამ არაფერი არ არის დაწყებულიც კი არ არის. პირველი კომპანია, რომელსაც სახელმწიფო მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი კრედიტი ანდო, შპს ჯორჯია ინჟინერინგი იყო. პირველ ეტაპზე მას 4 ქუჩაზე განთავსებული 40-მდე შენობის რეაბილიტაცია უნდა განეხორციელებინა. ხელშეკრულების ღირებულება იყო ჯერ 5.102.000 და შემდეგ დაახლოებით 100.000 გაზარდეს. საბოლოო ჯამში 6.000.000-ზე ოდნავ მეტი იყო ხელშეკრულების ღირებულება და ხელშეკრულების თანახმად სამუშაოები უნდა მოხერხებულიყო 16 თვეში. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ სამუშაოები მიმდინარეობდა დარღვევებით, უსაფრთხოების ნორმები არ იყო დასული, ჩამორჩენა იყო, ხარისხი იყო დაბალი, აქედან გამომდინარე მუნიციპალური განვითარების ფონდმა შეწყვიტა ამ კომპანიასთან ხელშეკრულება. კონკრეტულად რა თანხა გადაირიცხა ამ კომპანიის ანგარიშზე და რაში დაიხარჯა ეს სახსრები, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს საიტზე განთავსებულ სატენდერო დოკუმენტაციაში არ იძებნება. თუმცა ჩვენს ქვეყანაში მიღებული პრაქტიკით თუ ვიმსჯელებთ, ცხადია, რომ კონტრაქტორი კომპანია ავანსის გარეშე საქმიანობას უბრალოდ არ დაიწყებდა. ზოგადად ყოველთვის ტენდერის განხორციელების დროს სახელმწიფო სტრუქტურა უხდის ავანს კომპანიას და ის კომპანია ამ ავანსით იწყებს სამუშაოებს. სამუშაოები მიმდინარეობდა დაახლოებით წლინახევრის განმავლობაში, როდესაც აქ იყო ჩამოსული პრემიერ-მინისტრი ბახტაძე, მაშინდელი ინფრასტრუქტურის მინისტრი ცხიტიშვილი. აქ სამუშაოები მიმდინარეობდა იმ თანხით, რაც გადაურიცხა ამ კომპანიას მუნიციპალური განვითარების ფონდმა. სამუშაოების არაჯეროვნად და ხარვეზების შესრულების გამო ჯორჯია ინჟინერინგთან კონტრაქტის გაწყვეტა ბუნებრივია სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ფაზის ჩავარდნას გულისხმობდა.
თუმცა მუნიციპალური განვითარების ფონდმა იხტიბარი არ გაიტეხა და 2021 წელს მარტში გამოცხადებულ ტენდერს პირველი ფაზის დასრულება კი არა, მეორე ფაზის დაწყება დაარქვა. მილიონ ნახევრიანი ტენდერი კომპანია ერის იმედმა მოიგო. ამ შემთხვევაში სამუშაოები უნდა გაგრძელებულიყო 12 თვის განმავლობაში და დასრულებულიყო ამ წლის 2022 წლის აპრილში. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ აი მაგალითად აპრილოვის სახლი პირველი ფაზით რომელიც ჩავარდა, ამ შემთხვევაში ხო გათვალისწინებული 170000 ლარამდე ამის რეაბილიტაცია, მეორე ფაზით გაცლევით მეტი თანხები იყო გამოყოფილი, დაახლოებით 360000 ლარი იყო გამოყოფილი, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ მხოლოდ ნახევარი სამუშაოების გაკეთებულია, არც თუ გამაგრებითი სამუშაოებია გარეგანი დათვალიერებით. სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტოს საიტზე რაიმე დოკუმენტი, სადაც ერის იმედი სამუშაოების ვადის გახანგრძლივებას ითხოვს, არ მოიპოვება. აქ ასევე ვერ ნახავთ კონტრაქტორის მიერ უხეშად დარღვეულ გეგმა გრაფიკთან დაკავშირებით გამოთქმულ დამკვეთის პრეტენზიას. ეს ფაქტი კი ანტიკორუფციული მოძრაობის წევრებს საკმაოდ ლეგიტიმურ ეჭვებს აღუძრავს. ის კონტრაქტორი არის ქართული ცნობის შემოწმებული. შპს ერის იმედის სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარე არის გურამ კოკაია, რომელმაც 2020 წელს არჩევნებამდე 10 დღით ადრე ქართული ცნობა შეწირა 60000 ლარი. და დამოკიდებულება შესაბამისად არის ლოიალური სახელმწიფოს მხრიდან, ვინაიდან ისინი არიან ლეგიტიმაციის მთავარი წყარო და ფინანსური უზრუნველყოფას უკეთებენ მართულ პარტიას. შესაბამისად ლოიალურია გამოძიებაც, პოლიტიკური ხელმძღვანელობაც და ადგილობრივი თვითმმართველობაც. პერმანენტული სამთავრობო ვიზიტები და ქალაქისთვის ახალი სუნთქვის გახსნის დაპირებები, როგორც წესი, წინა საარჩევნო პერიოდს ემთხვეოდა. დუშეთელებმა 2018 წელს ხმა მთავრობის მხარდაჭერილ პრეზიდენტობის კანდიდატს მისცეს. 2020 წელს ასევე მართველი გუნდის წარდგენილ მაჟორიტარ კანდიდატს გაამარჯვებინეს, თუმცა დაპირება კვლავ დაპირებად დარჩა. საპრეზიდენტო არჩევნების კამპანიის ნაწილი იყო მამუკა ბახტაძის ჩამოსვლა და დაპირება დუშელებისთვის, რომ დუშეთში დაიწყებოდა მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი და მოხდებოდა დუშეთის რეაბილიტაცია. თუმცა, რა თქმა უნდა, დუშელები მოატყუეს, პირველი ფაზა ჩავარდა და შემდეგ უკვე 2020 წელს საპარლამენტო არჩევნების კამპანიის პერიოდში ჩამოდის კვლავ ცენტრალური ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები და საუბრობენ, რომ ეს პროექტი გაგრძელდება და იქნება მნიშვნელოვანი ტურისტული ცენტრი ქვეყნისთვის. და დაიდო ხელშეკრულება მილიონ ნახევარზე კონკრეტულ კომპანიასთან, რომელსაც უნდა დაეწყო ჩავარდნილი პროექტი, უნდა განეახლებინა და გაეგრძელებინა. ესეც ჩავარდა და ჩემს უკან უკვე ხედავთ ილია სასამართლოს, რომელიც ფაქტობრივად ინგრევა და ჩამოვიდა ასევე 2021 წელს ინფრასტრუქტურის მინისტრი ბატონი ქარსელაძე და დაპირდა ადგილობრივ მოსახლეობას, რომ აღდგებოდა ილიას სასამართლოს, აღდგებოდა დუშეთის ისტორიული ქალაქი. წარმატებით დასრულდა ცხეთამთიანეთის რეგიონში კომისიის სხდომა განახლებული რეგიონების პროგრამის ფარგლებში, რომელიც პრემიერ-მინისტრის ბატონი ირაკლი ყარებაშვილის ინიციატივით იქნა დამტკიცებული და ხორციელდება. შერჩეული იქნა მნიშვნელოვნად საინტერესო არეალები, რომლებიც გაჟღენთილია მთლიანად პროგრამის სულისკვეთებით, რომელიც ითვალისწინებს როგორც კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელოვანი ძეგლების რეაბილიტაციას, როგორც არის მაგალითად ილიას სასამართლო დუშეთში, ასევე პარკის მიმდებარე ქუჩების რეაბილიტაცია. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ მესამე ფაზასაც აქვს დროში ჩამორჩენა. ფაქტობრივად ეს პროექტი სიღნაღიზაციის პროექტი, იმიტომ რომ დუშეთის რეაბილიტაცია იყო იგივე მოდელი, რაც წინა ხელისუფლების დროს იყო სიღნაღი, ხო? როგორც სიღნაღი განახლდა და არის მიმზიდველი ტურისტული პოტენციალის თვალსაზრისით, ზუსტად იგივე უნდა მომხდარიყო დუშეთში, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ დუშელები მოატყუეს. ეს არის კიდევ ერთი კლასიკური მაგალითი, როგორ გადააგდო ივანიშვილის ხელისუფლებამ დუშელები. ამჟამად რეკონსტრუქციის მესამე ფაზა მიმდინარეობს და მისი ვადის ამოწურვამდე მხოლოდ 4 ოდე თვია დარჩენილი. დაიწყო უკვე ზამთარი. მალე თოვლი მოვა, გაზაფხულზე რო კალენდარზე ვნახავთ 2023 წლის გაზაფხულს, შეიძლება ეს შენობა ნაგებობები საღი აღარ იყოს და დამატებითი რესურსები შეიძლება დაგჭირდეს, რომ სწორედ ამ კომპანიამ, რომელსაც უკვე ჩამორჩენა აქვს, დაასრულოს ეს პროექტი და სავარაუდოდ მისცემენ კიდევაც. ეს არის ბიუჯეტის ძარცვა, ეს არის ხალხის ძარცვა და დუშელებს რეალურად შედეგად
აი ამ ყველაფრის შედეგად უბრალოდ მიიღებენ სესხს, რომელიც მათი შულების გადასახდელი იქნება და რეალურად ის პროექტი, რომელსაც უნდა მოეტანა ქვეყანაში დამატებითი ეკონომიკური შემოსავალი, იქ უნდა ყოფილიყო აქაურობა ტურისტული ცენტრი, დღეს ეს გამორიცხულია რომ შესრულდეს. გეგმით გათვალისწინებული სამუშაოების მოცულობითა და შესრულების ტემპით თუ ვიმსჯელებთ, პროექტის ამ ვადაში დასრულება ყოვლად წარმოუდგენელია. თუმცა საჩქაროც არაფერია. მომდევნო წელს არჩევნები არ იგეგმება. რეაბილიტაციის პროცესი კი ისე მდორედ მიმდინარეობს, რომ ქართული ოცნება 2024 წლის საარჩევნო კამპანიასაც დიდი ალბათობით ამ პროექტზე მშვენივრად დააწყობს. ისე რა მოსატანია შენობები მაშინ, როცა ხელისუფლებას ადამიანები ავიწყდება ხოლმე, განსაკუთრებით კი ისინი, ვისაც ჯერ ხმის უფლება არ აქვს. საქართველოში არის მთელი